ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი აცხადებს, რომ საქართველოს განვითარების ფონდის გარდა ნაციონალურ მოძრაობას ყავს ასევე სატელიტი პოლიტიკური პარტიები და ესენი არიან ლეიბორისტები და თავისუფალი დემოკრატები. ირაკლი კობახიძის ამ განცხადებას ბინძური ჭორი უწოდეს ლეიბორისტულ პარტიაში. სანამ ამ ყმაწვილს გოგლი მოგლით ზრდიდნენ, შალვანათელაშვილი წინა რეჟიმებს ებრძოდა, რის გამოც სწორედ მისი სიგრძე ნაიარევი აქვს მკერდზე. ხოლო მისი უფროსი ივანიშვილი ასეულობით მილიონებს ხარჯავდა რეპრესიული რეჟიმის ჩამოსაყალიბებლად. მე ურჩევდი ამ ახალგაზრდა კაცს, შეეშვას ბიძინა ბიძიას ბინძური ჭორების გავრცელებას, მისი დრო დამთავრებულია.